მოგესალმებით ყველას მეგობრებო. მე რამდენიჯერ მოგესალმებით. Რა ვქნათ მეგობრებო, ხანდახან ესე ხდება ხოლმე. განცხადება არ ჩამოუღია. ნარიმანს არ ჩამოუღია თურმე. Are da megonaro chamoiqo. Videoze ese chanda. Makro male chamoiqebs. Uko shesrulebulia qualaferi male chamoiqebs. Mogisalmebit megobreba. Shemogiertdit. Isev dges. Dges qvas stumari, qvadas stumari. Tsegan tsavida. YouTuberia isits da germanelia da zalyan saintereso samogzavro videobs iqebs kholbe da khol ხვალაც აქ არის ჩვენთან. Თუ ვინდათ გაგაცნობთ. Თუ არა და მე დაგიფუსავთ ვინ იყო ჩვენთან სტუმრად. Ხო, საინტერესო ვიდეოებს იღებს ხოლმე საქართველოსში უკვე 5 თვის მანძილზე. 5 თვის განმავლობაში და დამოგზაურობს და იღებს აქა თუ იქ ვიდეოებს. Კარგია მოგზაურობა. Მეც მიყვარს. Dacă suntem aici, eclesiaze, kide verti cu adaudet, sadzir goliscoa, șegrove puli picchebi, krasmoceri, daucuit, kava subtave, tageti, kide, ciamoid, da, helebi, da, kacruli, maksai, na, hei, trukuri, da, kacruli, maksai, hei, da, manipski, da, verhmarob. Arda, maks, magram, verhmarob. Ho, vizeți ca interesant, eclesiaze, amosla. Am cuirași შეიძლება odhșabat sau idet, kide, șeidlet, am uidet, de daguh marodic, zaiderso, ezos, gasubtau ebaș. Aha, tot am midgers, germanul tro sau brodit, germanul din cartulis modus segat, muslade, tot am vini max. Poriaș. Orme de 12% mi-o cartul ma oțneba. Arvici, arvici, arvici. Mă merg da vigere pe magaz. Martla merg da vigere pe magaz. Rom, orme de 12% de agrova cartul ma oțneba. Da... როგორ მიგურს იცით ქართველების? Ძალიან მიგურს მეგობრებო ქართველების რა. Მიუხედავად იმისა, რომ ხმარო არც მიეცათ, ხო? Აი, როგორ არ მჯერ, აი, ძი მაგათი არ გაყალბების, ძალიან არ მჯერა. Როგორც უნდათ ისე იყიდიან ხმას და როგორც უნდათ ისე გადაუხდიან ხალხს ფულს და როგორც უნდათ ისე 2 მილიონმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა რა და როგორ დაუჯერებელია საკითხი ცი 3 მილიონი ვართ მარტო ქართველები ხო თუ ვართ ისიც 3 მილიონიდან რამდენია არასრულწლოვანი წარმოიდგინეთ რა მარტო 48000 ბავშვი ყავს ილია მეორეს მონათრული და 48000 ილია მეორეს ნათრულის გარდა კიდე რამდენი ბავშვია? Ანუ 1 მილიონი არ იქნება? 1 მილიონი ხო იქნება? საქართველოს მოსახლეობას 1 მილიონი ბავშვი მაინც არ ეყოლება? Ანუ 18 წლამდე მოსახლე საქართველოს რამდენი ყავს? Ჩვენ თუ 3 მილიონი ვართ და მონაწილეობა 2 მილიონ რაღაცა 40000 ადამიანმა მიიღო. ესე იგი, ბავშვები არ ყოლია, ბავშვებო, ესა ბავშვებო ხართ, მეგობრებო და გამწყდარო არც. Ან გავზრდილოთ. Რა ვიცი, არავინ არ გითხრა, რომ გავზრდილოთ. Საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა. Tu 2 milion, tu 2 milion, tu 2 milion, tu 2 milion, tu
anu zărdăsrul ადამიანი ყვავს მაშინ სულ ცოტა ამის ნახევარი ბავშვები უნდა ყავდეს ხო anu 1 მილიონი მაინც უნდა ყავდეს ბავშვი ესე იგი რაღაც 4 მილიონამდე ვართ ვითომ ასული თქვენ რას ფიქრობთ Garda magis arade biloba, ai sarcevne bira. Ai modira, pirda pirgamua schadon, tauzi, tauzi, da. Tkuan rom, ce-i mai zvigidit. Hmepsta, modira, gavane pot tauzi, am arcevne, ori milioni zvir pasi kagaldi, da, i harge, da. Nagavze mois role, pa ehla is kagaldi. Armoid gine, tai, tkuili harge, ara, esari zimhala harge. Mai înțe răcebii, anegeni, mai înțe, da, mai înțe. Da, am azi razi, a cam colo persa, ai rugur, rugur tau să-mi caue pe colo, mai înțe, mai gobe, bo. Eți trogon cu mare oba și vart, ai ies datui, e la ruavi, hoda, ai ies datui, rugur să-mi dai se va tama și ora, da, am dat și o proteste, gauci, te strom, aram iar mi-a dat doma, Aia a cumit da, ciudoma da, mereu utrla romă din rada tvoiții, romă din mega daxoac. Mega daxoac, da, ise victau, s-a dat mova drugoro. Ci rada tvo mega daxoac, ise, mega daxoac, aia a zihareha. Da, da, tu irohmas veri repta, uzluri ruar, ce am sina, ce roai, verzi ars la parakișe uzlia, ars helis ganzreva, ars dartrama, ars oirili, arapi ruar ce uzlia, da, tu sta. Mereu măgăr măgibul poziția și eu, dar dat-vă că măgige. E gără măgihte, bă, dat-vă. Mă gără gui gai pe bian, ra. Am drăși ce-o țină vii gai pot, o contra. Romar gau gijde, tună vii gai pot. Tore. Ager. Bidzinac e șenebs. Aldeeps, bizina aldeeps, ișeneps, eclesia bizina zdavit ahma șeneblat rațhaus, Gheorghe Pțrinoalet rațhaus, eclesia elacuțeba, etunțuțeba, etututeba, rucur. Ho, megobrebu, martla. Abat gagi gebat tkoen rom Am bolo dros ar vici rodis mohta es ambavi, magram mohta eseti ragats ra rom ese igi Cholokashvilis საფლავირო ამოთხარეს და გადაიტანეს სხვაგან. Მისი მონუმენტი, რომელიც ზვიად გამსახურდია, სპეციალურად გააკეთებინა და ამშვენებდა მის საფლავს, აიღეს და დაანგრიეს, დაამტრიეს მთლიანად და გადაყარეს ნაგავში. ხო და როდესაც ჟურნალისტი ეკითხებოდა, რომ რატო გააკეთეთო ესო, ხო? და კადრები რო ჰქონდა მას ფაქტობრივად კადრები რომ არსებობდა ეს არსებული ჯვარიც არსებობდა და მისი მონუმენტიც ესე იგი მუხდელმა ჯერ ეცადა რომ დაებოლებინა რომ არაო არაფერი ჯვარი არ არსებულაო და შემდეგ რომ მიაწვა ჟურნალისტი მე თქვა რომ ეს ჯობდაო ხალხის დაუკითხავად ესე იგი ქართული გმირის ძვლები ამოიღეს გადაასვენეს სადღაც აღმერთმა იცი საათ Da, ერთი სიტყვით, მაგარი ცუდად მოიქცნენ რა. Მერე რა ვქნათ ახლა ჩვენ, ანუ ესე ვიჯდეთ, გულხენ დაკრეფილი და არაფერი არ ვთქვათ ამის საწინააღმდეგოდ. Თუ გინდა არაფერი არ ვთქვათ, კი ბატონო. Როგორც გინდათ, ანუ ცხოვრება მაინც გაგრძელდება, ესეც და ისეც. Ყველაფერი ისედაც იცვლება, ესეც და ისეც. Materialuri სამყარო
აზრს კარგავს ასეც თუ ისეც, მაგრამ საკითხავი ის არის, რომ სანამ აქ ვართ და სანამ ახლა ამ მესამე განზომილებაში ვართ, აი ახლა თავზე გვაჯდებიან და მერე როდესაც გადავალთ არამატერიალურში, მერე რაღაც იწავენ, ხო? მერე ალბათ სულ გაგვაქრობენ. ხო და მე მიკურს უბრალოდ საქართველოს მოსახლეობის. Საუბრობთ ფსიქოლოგიაზე, საუბრობთ მეცნიერებაზე, საუბრობთ მეცნიერები, საუბრობთ ფსიქოლოგები, საუბრობთ თეოლოგები, საუბრობთ მედიას აღარ შევეხები, საუბრობთ ისტორიკოსები, საუბრობთ მღვდლები, საუბრობთ უწმინდესები და უნეტარესებიც, მაგრამ არაფერი არ იცვლება, არაფერი. ამ მხრივ, რომ ჩვენს ეკლესიას დაეპატრონენ ვიღაცა უცხო გამყიდლები, ვიღაცა უცხო რეპტილოიდები, ვიღაცა უცხო ტიპები, რომლებიც საკუთარ გმირებსაც კი მიწიდან გვითხრიან და სადღაცა ნაგავზე იცვრიან და მერე გვეუბნებიან, რომ თვითონ ეს არც არსებობდა და ჩვენ ამას ვატარებთ. Არ ვიცი, როგორ უნდა მივიღოთ ეს. Ან მე თვითონ არ ვიცი ამაზე რა უნდა თქვა. Რა უნდა ვთქვა? Ყველა თავისთვის გაბრაზდება სახლში, ყველა თავისთვის მოინელებს სახლში, ყველაფერი ესე დარჩება და აბსოლუტურად არაფერი არ შეიცვლება. რატომ ვართ ასეთ მდგომარეობაში მისული? გიფიქრიათ ამაზე? Როგორ მოგვაქციეს ესეთ მდგომარეობაში, რომ უძლური გაგვხადეს? Ერთი წუთით აი რაღაც უნდა გაჩვენოთ რა. Ara, ვერ გაჩვენებთ მეგობრებო, იმიტომ რომ წიგნები გავამზადე და ბავშვებს აუღიათ, არ ვიცი სად წაიღეს, მაგრამ გეტყვით რა თუნდა ახლა მაგას ჩვენება. 9 აპრილის შეწირული გმირები. აქედან დაახლოებით 16 ქალბატონია და 2 მამაკაცი. 16 ქალბატონი შეეწირა ქართულ ენას. ქართული ენის რომ ქართული ენა არსებობს და ქართული ენის არსებობას, ესე იგი 9 აპრილს შეეწირნენ ბევრნი და აქედან განსაკუთრებულად ქალები იცავდნენ აი ამ ჩვენს ენას. უწმინდესი და უნეტარესი იქ იდგა და ბოროტული თვალებით უყურებდა სხვათა შორის მოსახლეობას. ჩემი ძმა ბერი რომ არის, ესეთ რამეს მეუბნება, რომ აფრთხილებდაო, გააფრთხილაო პატრიარქმაო მოსახლეობაო, რომ საშიშროება არის მოსალოდნელიო და რეალურიაო სიკვდილიო, გესმით? ვა, რა მაგარი რაღაც გაუფრთხილებია. Და მაინც არ დაიშალაო და არ დაუჯერესო პატრიარქსო და იმიტომ მოკვდნენო. Ესე იგი, პატრიარქს არ დაუჯერნენ და იმიტომ მოკვდნენ საწყლები რა. დაეჯერებინათ რა პატრიარქისთვის. გესმით, რაზეც ვლაპარაკობ ახლა მე? ეკლესიის პირები, დღევანდელი ეკლესიის პირები, ქართველ გმირებს რომ არც კი დააფასებენ და იცით როგორ შერაცხავენ, მაგ უპატრონოებიო, საწყლებიო, პატრიარქს რატო არ დაუჯერესო?
cartul e na, răscumul de datorul îți sau de neno, este gamostit, ra, este gamostit, halchora. Este sâtc la bio, chiar mă cu de bod neno, atreacis tu sroda e gerato. Modihla, șeva brunot vitareba. Patriarhi gamodis, eubneba halks. Sashi shroeba, mosalodnelia realuria sikudili. Da halki? Ceni patriarhi! Da vucerot! Da vedit sahshi! Tak, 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 gaishel, daishala, colaperi. Shemodian. Rusebi, da, ahebulia sakartola. Wa, ramagari ragatsa gaguketebia patriarhistvis ro dagojerebina. Cartuli ena, și o daim și de bagari iar se bebda. Tu e de alu și loc alho. Marto nu m-a la parache, tra davi gale țale, iar marto la parache. Amu i ri trahmara. Arșe i zle pa ese halho, guli misc de bara. Ai guli misc de bara ze i ții, kvela peri amu utriales. Kvela peri amu utriales. Da asa hezisorom. Ese gi eclesia ras kadageps. Bizina Ivanishvili Gheorghe Pțqinvalia, arachoulebrivi diplomatia, gadaarchina sakartvelo. Patriarhs ro ar daujeres, imitom daikhotsnen 9 aprils. Da kide bevri ra. Khalkhon, twinshi sisxli ar chagektsat. Twinshi sisxli ar gektsevat am dros. Ras vaketebt. Me aravin ar damidga gwerchi. Gwerchi dgoma ras nishnavs, itsit megobrebo. Rodesac me sapatriarkos cin davdeki da uqoirodi rom ar sheizleba ese. Patriarks rom ar gadaecit, stumari ro dgas, misi natesavi ro kartan dgas, esi ar sheizleba khalkho, ar sheizleba. Arts memces pativi, arts patriarks arses pativi. Aravin mkharshi artamidga, gamomlanzges isev me. Rato khalkho, rato. Vinu na muagvaros es sakitqi. Tu maspinzelsa da stumar shoris erti didi urchkhuli dgas, urchkhulis taviani tu tsxrataviani devi dgas. Am tsxrataviani devs aruna movuarot. Tu marto me una movuaro am tsxrataviani devs. Erti adamiani იქნება გმირი და დანარჩენები ამ ერთი ადამიანი, ერთი გმირი ადამიანის ხარზე იცხოვრებენ. Თუ როგორ მოვაგვაროთ ეს საკითხი? Თუ მაინცამაინც ფული უნდა ჩავხდოთ საკითხში, რომ აი ფული შევუზღუდოთ ხალხს და ფულის გამო გამოვიყვანოთ ხალხი გარეთ. ლექტორები, ფსიქოლოგები, მეცნიერები, ნებისმიერი ხალხი, ნებისმიერი დარგის ხალხი. Როგორც კი გადაუჭრი ფულს, მაშინვე აღვირდებიან, მაშინვე იმოქმედებენ, მაშინ თუ კი გადაუჭრიან, თუ კი გადაუხდი ფულს, იმოქმედებენ, მაგრამ თუ კი ადამიანი მოდის, ესე იგი, ასეთი საკითხებით, როგორიც არის ჩვენი მორალური მხარე, რომ საერთოდ არ არის დაცული ამ ქვეყანაში და თავზე გვაჯდება ჩვენ საპატრიარქოს და პარლამენტიც ამაზე არავინ არ შეიწუხებს და ვის ფეხებზე კიდი ხარ ყველას ვის რაში აინტერესებს ახლა შერას ლაპარაკო გმირებზე ლაპარაკო თუ იმაზე სამშობლოზე რა სამშობლო გასამ თავი გამანე აგე უხარია ხალხს რომ მიდის საზღარგარეთ უხარია საავადმყოფოებში ხალხო საავადმყოფოები გადაიქცა სასაკლაოდ მიხვალ ავადმყოფი რომც არისო მაინც მოხდები მანდ და გაავადმყოფებენ გაგიკეთებენ საცელწამლებს გამყოფებენ ესე იგი არ ვიცი რამდენი ხანი ტყუილ უბრალოდ არ გეტყვიან პასუხს ვერ გეტყვიან პასუხს გაწელავენ ამოიღებენ შენი ჯიბიდან ძალიან დიდი ძალფულს და შემდეგ გამოგიშვებენ სახლში ისევ ავადმყოფს უკვე ფულ გამოცნენს და არც რეზულტატს გეტყვიან, არც დიაგნოზს დაგისვავენ და ისე გამოგიშვებენ სახლში. ზოგიერთს კლავენ და კუბოთი ატანენ სახლში. გესმით რა შეა საქმე ხალხო? Ჩვენს ქვეყანაში არანაირი
Absolutul tare n-ai dat sau agar cu acus. Eclesia idis, medicina da, farmacia, îi da pe mistuș chiar o gori masala, îi ții o gori potenții potențiuri pulisem, gâcioeli chiar. Rom, suara interesează mă șeni jamtel, ba mă să interesează ni puli, medi. Ramdeni ერთი მოყვა, ramdeni ერთი გამოცდილება მაქვს საქართველოში, უკვე დავიღალე რა. წავიდე საქართველოდან მეც. Რა ვქნა რომ თამარი ვარ და აქ უნდა ვიყო. Უშ. მისმინეთ ხალხო, მართლა გეუბნებით რა. სერიოზულ ცუდღეში ვართ. Ჩვენ უკვე კუბოში ვზივართ რა, იმისი არ იყოს. Ერთმა მომწერას სპარსულათო თუ ესპანურათო. Muita vedro aris cubo. Hartsu ise shors aris es realobas. Chven kuboshi gvdeben ugve ra. Kuboshi gvdeben khalkho, ichi tken. Ra unda vilaparako, ai mitkharit es Facebook-i kide ertgvari დაშტერების პლატფორმა რო ესე იგი ლაპარაკობ დაიცლები მეორე დღეს ისე ვილაპარაკებ დაიცლები და რეალურად საქმეზე ვეღარ გადავდივარ გესმით ნარიმანთან მიხვალ ქრისტია და გამოკეტილი ყავთო, ქრისტე გამოკეტილი ყავთ. Პატრიარქთან მიხვალ უწმინდესი და უნეტარესია და ვერ მიგიღებსო. Მღვდელთან მიხვალ ვერ დაგეხმარებიო. Თავრობაში მიხვალ და ვინ საერთოდ ფეხზე დაგიკიდებს ყველა ყურადღებას არ მოგაქცევენ. Ვისთან უნდა მიხვიდე ადამიანი? Ვისთან? Ai mei, მაგალითად ვარ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე და უსამართლობის წინააღმდეგ ვიბრძვი. Ვისთან უნდა ხალხთან მიხვალ და აქეთ დაკეტაკება შენ პატრიარქს ეგეთი რაღაც რატო თქვიო. Ფსიქოლოგთან მიხვალ და გიჟად შეგრაცხავს. Გამოსავალი მითხარით რა. Გამოსავალი მითხარით რა ხდება? Სად არის გამოსავალი? Ჭკვიანურ ამას იტყვი და საგიჟეთში გიკრავენ თავს. Მადლობა უფალს, მე ჯერ შორს ვარ მანდიდან. Და ღმერთმა ნურას დროს მომაქციოს საგიჟეთში მაგ სისტემის გამო რა, რამდესაც გინდა იმდენს უკრავენ ხოლმე თავს. Აი მითხარი, გამოსავალი მე ერთი მაქ რა. Ბერმა გაბრიელმა თქვა: გაიქეცითო და თქვენთვის იცხოვრეთო სადღაცაო რა ტყეშიო რა აბსოლუტურად მოწყდითო ამ ყველაფერს და ალბათ ეგ არის გამოსავალი მეტი არაფერი სხვა რა უნდა ქნა აღდგომა არის მეთქი და არავის არ შეერა არის პატრიარქს და არც არავის არ შეერა ამ ქვეყანაზე. Არც ქრისტეს. ქრისტეს. Ხალხმა რაც აირჩია ის მოსდის რა. Ღმერთი ძალიან მაგარი მოწყალეა და კანონზომიერია ძალიან მაგრად. Მაგრამ რა ქნას როცა როცა იხრჩობა ადამიანი და სამი დახმარება გაუგზავნა და ამ სამივეს ხელი კრა ამ კაცმა რომელიც იხრჩობოდა რომ არაო მე ღმერთი მიშველისო რა და ვერ უშველა ღმერთმა რატო ვერ უშველა ღმერთმა იმიტომ რომ
Raga unde mă cram etiu? Dacmare bagama gizamnio, samgero da, meti raga unde mă cram. Gesmita da mi-a niscone basadar, stresta soli. Hmertu, ratu armișele, o cola periga gigeteon. Raga mă cram eti halho. Raga e cram, mertu, meti, o la perigit hrat. Mă cram, armici, raselo de bat, ați obriu paraselo de bit. Ai raselo de bit, ați obriu. Cubos martla, raselu de bit ca să obrai listuis mohodit am de damiza zenit haritra. Rom, daibadot, ganatleba mihot, imușaot monebivit, da mere cuboși ceațoet, listuis mohodit hal cu gamagem. Wah, merto, esrahteba. Arana, cațuț hleba arginat. Arzăcăt goma gînat, măcari gezare bătră. Arzăcăt goma nu dai tăcut mere cum da imușaot da, ai mere cum martla unda realurat imușaot da. Xo gezare bătest cu nara realu băș. Radus Cristi a găsit. Cristi s-a uit măcari robi gata. Eșe chiar vikne vădi tădă. Arguind a ora cel Cristi a ora da. Arci s-ar minda o eha vigace bi gavat soț hloda vigace bi mi-e hmara o djerce mi ta vigam ciuro biau. Moica la djer uce bi da viberoda, tragi da viberoda, șilaki ca visoada, vika ipo, rada. Cristi, ara iso. Ai e sa risca sa pio visu. Azri, trest. Arada veneps gadaiciria, ce patriarh se ratcu eu, da, Cristi, ara, e ca su gama nebetau, ira. Radrus Cristi, uite, ara. Mașin și ni patriarh este dedat, so, da, apa mă diagvice, da, gard haerti. Mica și ceag de pe. Patriarh su pro didi prioritatea cu nitre Criste stres. Ese ti arcevania halhis, rada. Rasuța. Homar, Cristes mama, moțcalia. Magat, vera pe sveluzaus. Twitter nu e rupa mentaus, tore. Ia, hoic, iararis, Cristes mama, ro. Șurigios, da. Gadați cu toți cu el, da. Gada bugos. Ძალიან მაგარ დროში ვართ რა. Უმაგრესი მაგები ორ ადგილზე ერთად რო ჩანან, ერთდროულად რო ჩანან, ისინიც კი ვერ გადაარჩენენ საქართველოს. Ერთხელ ვეკითხები ერთ მაგს. Ამბობს რომ აი ჩვენ აქ ვინც ვართო ყველანი გადავალთ. Მე ვეკითხები. Იქნება მეთქი და თლიანად საქართველოს გადავიყვანოთ მეთქი და შემოვხედა ის. Იფიქრა. Მე არ მსურსო და შენ თუ გსურს გააკეთებ. Არ მსურს არაო. Რატო უნდა სურდეს ის პრინციპში? Რატო უნდა სურდეს? Მართალია რა. Arată unde surdes pliana sa cartolos mehute ganzomile, pași gata cu ana, da mi-a stau și sa cutari zalebit. Arată o ghiji cu ara, risara. E dar daturi sam sa huric neba. Tu adam i-a dar surs, cam uphizleba, tragis ganzreva, helis ganzreva, pehis ganzreva, misamoheba, enis ganzreva. E ca mei rogoți magi. An sva magi, nu me mags uzodeb chem tavs imidoro. Ese mitzodeben da mets uzodeb. Rato unda gadaviqvano katsobrioba ragatsa sva levelze erti gamagebinet, tu tviton ar unda khelis ganzreva. Tken itsit ro Kristem zustad magvitom daktova. Aba ekha jvars gaekreboda gaikravda tavs.
Ar surtu am xas, că am obținut la pauză. Deci au ide ră dăcutova, ră. Argit, ră, ce n, tcueni, tcueni, ce dobi, ce m sis xzei gozuc. A zagar surt, a ce n dan dat, dar ce n. Iset drăși ce a agres gati, ră. Ierusalimș. Rat unda gadavu cuane, ca mart o Cristes, amude na xalchi sami milioni gadamiani. Sva ganzomile pași imdroș. Argi picriet magaze. Tu arșezi, lotura. A Criste mă uide de joarseț, o hamerti mă uide. Te da mica zic, am horțel, da mere joarseț, o gazu sva nere tu gamu sau aliver na het. Eu hamerti, da hamerti gada guhon da barem, suho la se raga joarseț, raga ița, ma dra. Pirita pir gada guhon da ta morșara. Eze, izau da, dar i gata sa scolda, izau da, click, da, 3 milioane, da, meni gama prizul de voda, mi Ierusalim și da, ich ne voda, aș pandura, da. Argi picriet magaze, Cristem, rato gageta, egma, izau, rato daktova. Argi picriet, hosa, e tot. Memi picriet magret. Imit o mi picriet, rome Cristes. Gzaz gavdi ju ardan, zustat Kristes gzaze. Is azrebi mi chteba. Ra azrebit mas uchteboda, da ra azrebitac is tavistvis gadioda da lotsurobda kholme. Da ert daskunamde mivedi ra. Ar iqo katsobrioba mzat. Ar iqo. Ai rogorc, ai ese datui ar aris mzat, ekhla ro Kriste dainakhos. Iset cu echart zatru Criste da ina hotra. Martla geubne, mai pirda pir geubne bitra. Ai zdat ju huara pe sara ketep zimistis. Ro Criste da ina hos. Verzga ketep, arse uzlia. Una rua. Una ro me una gauso ro helebi pe hebi de tawi. Ai tkwence egre hart albat. Toret kwen rom amit datus nairat arihot. Ce nairat ila paragevit gola. Ce rară pe sargiza, tahal, unde e la paragot, ena, ena, ena unde am oihot, hma, hma li, hma struila, hma li arcuia, da li struila, li arcuia, da hma struila, hma arcuia, da hma li truila, dar arseos, situa hma li, da hma li de gangamiru, struila, dar arseos, da. Go on. Da, izgăt. Da, nahet, aba Cristes, ramdenet, ochare bihart. Da, tunia. Aba Helias e magla. Ara, ese chiar ai, ese, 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 ai egre. Ho, egre. Ocha, ocha, ce ghidria. Tsuas nu e lo de bitra. Nu e lo de bitsuas. Nu a picre bine, pe Adamia ne-am strom, unar o e bihat. Unar e gagaci niet, halhot, coen. Ubralot una gamo uza hot, coen staus. Es unar e, da da cocot. Chesmi, da cocot, da gadat gat pirul în abici, da gagetot. Pirul în abici, meor în abici, mocoba, meor în abici, mesam în abici, da dai coche, bitra. Toros, hoșem, hoșem, ho, geubne, bitra. Sami milioni adamianis mehute ganzomilebashi gadaqvanaso me chemtavze veravigebo. Ertma magma mitkhra. Guli damtsqda mets gulchvilivit, ekha ra rato ara metkira tu shegizle ratomats ara. Magra martalia rato una gadaiqvanos 3 milioni adamiani mehute ganzomilebashi თავისი ხარჯებით, რა, თავისი ენერგი, რატო რამე გაუკეთეთ ამ ადამიანს, კარგი? Არა, ხალხო, არა, ეგრე არ არის. ყველა ჩემნერი კი არ არის. Გაგანდოთ ესო ყველაფერი. Aghiare baris, mnishnelovani ra. Itzit ra aris, qvela sunda aghiareba. Aghiare baris qvelaze didi iaraghi,
რაც ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ აღიარება. Აბა თუ იცით ბოროტის წყევლა რა არის, ანუ რო დაწყევლო ბოროტი, როგორ უნდა დაწყევლო? მაინტერესებს, აბა თუ იცით. Როგორ დაწყევლიდით, აი მაგალითად ბნელს, ბნელს როგორ დაწყევლიდით? Ბნელს დაწყევლიდით, ძალიან მაგარი წყევლა. Შენ მოგეცეს მზე. Იმისთვის წყევლა და ისე ლოცვა პრინციპში, ხო? Ანუ ბნელს უნდა მისცე სინათლე. Რა თქმა უნდა, იმას ის დაიწება და არ მოეწონება და არ ესიამოვნება, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს არის წყევლა კი არა ლოცვა. Ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ერთი რამ, რომ ქოცნება გასაგებია, ქოცნება დავარქვით და აგერ უკვე პლაკატებზეც გამოაკრეს ესეთი სიტყვები და ტერმინოლოგია და მერე ის გაუკვირდებათ შემგან ცუდი სიტყვა როგორ თქვიო რა, როცა მთლიანად სახელმწიფოში რა ხდება, აზე არ არის არავინი. ქოცნება როგორ ეწერა, მოიშორე ქოცნება. Ნაციონალების რეკლამა იყო დიდად გამოგრო, ნო მოიშორე ქოცნება. Და მერე ჩემი გაუკვირდებათ ვიღაცებს, როგორ იძახი უწმაწურ სიტყვებსო რა. Ბევრ რამეზე ვიფიქრია, მაგრამ ერთ რამეზე არ მიფიქრია მართლა სერიოზულად რა. Არასდროს არ მიფიქრია იმაზე, როგორ გადავარჩინო ქართველი ხალხი. არ მიფიქრია მაგაზე რა. აი, ამის სურვილის არ გამჩენია, რატო იცით? Ბიჭო, როგორ უნდა იფიქრო მძინარი ადამიანებზე, მძინარი ადამიანებზე? როგორ გადავარჩინო, შენ რო ბრძოლაში ხარ და ვიღაცა რო წევს და ძინავს, აი ჩემი ბავშვსაო, აი ესე რო ძინავს. Და რო იცის, რომ შენ მაგარ ჩართულ ბრძოლაში ხარ რა, მაგარ ჩართ ხელ ჩართულ ბრძოლაში ხარ და ფეხზე კიდია რა ტიპს რა. Ფეხზე კიდია. Და აქეთ კიდე როგა, აუ, ეხლა მაგა რაღაცას გეტყვით რა. გამახსენდა ჩემი ბავშვობა. ამ სახლში რო ვცხოვრობდით, ესე იგი არდადეგებზე რო ჩამოვდიოდით ხოლმე ჩვენ ამ სახლში, ძველ მტერზე მქონია ალერგია როგორც ბავშვს. Და ღამით დაახლოებით ესე 4 საათზე მეწყებოდა ხოლმე, ესე იგი ალერგიული ისეთი შეტევა, რომ ამოსუნთქვაც და ჩასუნთქვაც შემთთვის იყო რა იცით, აი უნდა გამევლო ერთი დიდი ომი. უნდა ყოველ ჩასუნთქვაც და ამოსუნთქვაც და მეგონა რომ მოკვდებოდი. ისეთი ძნელი იყო ჩასუნთქვაც და ამოსუნთქვაც და მერე დილით რომ დავიღლებოდი ხოლმე და მზე რომ ამოვიდოდა უკვე და რომ გაანათებდა ხო მზე, აი მაშინ უკვე არ ვიცი რა ხდებოდა, გავითიშებოდი ხოლმე და ვეგდებოდი და დილით მე რო გამოიღვიძებოდა უკვე 9 საათზე, ფილტვები მტკიოდა ხოლმე, ისეც ცუდად ცუდ დღეში ვიყავი და რატო გამახსენდა ახლა ეს იცით, ამ ბრძოლაში ვიყავი და დედა ჩემი გვერდზე რომ მეწვა ხალხო, ბავში ვიყავი ხო 6 7 8 წლის თუ რაღაც 6 7 წლის, დედა ჩემი რო გვერდზე მეწვა, იცით როგორ მობეზრებული ვყავდი დედა ჩემს? ადგებოდა კი არ მომეხმარებოდა, არც იმას მეტყოდა უიშვილო ეს რა დაგმართნია. შენი სიკვდილი და კუბო დავიდგიო, ესე მეტყოდა. გადატრიალდებოდა და დაიძინებდა. და მე აი ამ გასაჭირ ბრძოლაში რო ვიყავი, რომ ჩავისუნთქო და ამოვისუნთქო და
Ai s-a mecalda, ide rom, s-a mas mouvit, s-a mecalda, da, ce m-scho, s-a mecalda, m-omad geboda, tauze, da, s-a mecalda, drosadiho, sunt quasi un amomes, roho, ai s-a mecalda, da, pehsek idi har, da, s-a mecalda, da, am kuhanaši, kvelas pehsek idi har. Șeni tau, șeni nagadar, cinora. Egria. Shen staus tu shen we ar gadarchen. Da dedikos da elodebi, kho? Khristes veri khilav. Aravis imedi ara mak. Bavshobidan ese masstavla tskhovreba. Deda shenits wer dagekhmareba. Haram su uțămindesi da unet are să vzei o să ca să sau bari moițara. De da șeni scriver da gehmareba. Tu șen, șen, tau suer da gehmareba. Da estro, merum gamatara, mertma. Tuila dar gamatara. Tuila dar gamatara. Sa sau lim conda da is gamom ciurtna. Gesmit. Da ras, rats gamom ciurtna. Ai vigațeps rogor, rogor, ședzeli, este rogor, zleb, marto, da rogor, rogor, rogor. Gai are ce mi-s horeba, da nahab rogor. Rato ghihobit, e hlamas, ra? E hlamit, om ghihobit, amas, rom. Ai dat să mă nebuli, va ram de nimet cu engani, ai am ce mi ma ureblidan, ce mi medzia. Rom. Ai tamar mepe vare, da, tamar mepis reincarnația vare, da, tu tamar mepe vergușela, babi, hamunda gușelo, scot cuat. Ara, mengo prepoara, tamar mepis reincarnația romvar. Esi mazanici nasu, memovalt quintan. Da, agi want helsi, da, gada giwant, gada gas cupept, mehute ganzomile baș. Mero tamar mepe vare. Da, misi reincarnația, ar mepi ara, vihavi, tina, tsholeba, și mepi. Echlava, ceaule, brivia, damiani. Merom, ceaule, brivia, damiani, var. Da. Kamot stile, bit gela, para, gebit, ho. Chem zgarda, ici ramdeni mepi, da, de dopalia, da, bade bule, tina, tsholebi, dan. Ramdeni paraoni, da, ramdeni gamot, tkoja, kola, gamot stile, sule, bihat. Vinc, mihurept, me. Ho. Nebismier tu engani aris sul sota chem zga chem nairat gamotstili suli. Gaakti ureba gindat ubralot ra. Gaakti ureba. Es dro ar aris. Tsmindanebi ar mouvlen da ar gagi kap gzas ar gagi kapaven khalko ar gagi kapaven. Tsmindanebi mouvlen imistvis rom gasavlon rogor gaikapo shen gza. Țmindan ni arastros ar gaukapavs adamians gzas. Imito ro is datur samsakhurs gauketebs svas. Ase rom madloba Keti. Tsavikitxe sheni komentari. David Gelashvili mekitkheba mekhute ganzomileba romeli tsilidan shemodiso. David. Mesame ganzomilebashi chven dros aghvikvat linealurat, ai gasvri, ragatsa A punktidan B punktze midis ese kabeli. Da mekhute ganzomilebashi A punktidan B punktze ar midis kabeli. A punctidan, moița e chlave gaciune, purțelim cirdeba. Ai, e saris dro, mesame ganzomile pașit, cu rogor țari goz, e am kit ho sarda sau dite, cu rog mehute ganzomile pisa, azrzei cu magram, ce ures o vaschel ca de ubrat ghehoibit. E saris dro, ag dai bade da, ag dai sole. Mesame ganzomile pisa, damiani, da, ați nobireba, am sarikos drot, akidan, akam de aris dro.
მეხუთე განზომილების დრო ასეთი არა. Დასაბამი ღმერთმა რო შექმნა სამყარო და უსასრულობა, ანუ უსასრულობაში. Ეხლა ნახე. Აქ არის სხვადასხვა დროები, აი მაგალითად გადაყავით ხო? Აქ დასაბამია, მე რე არის პირველი საუკუნე, რაღაცა მეხუთე საუკუნე, მეათე საუკუნე. Ესე მიდის ხო? Magram, მეხუთე განზომილებაში აი ეს დროები ესე ეწყობა, ნახე. Აი ესე ეწყობა. Აი ესე ეწყობა რა. Რამდენიმე დრო შეიძლება ერთდროულად მოხდეს ერთ წერტილში, ერთ წერტილში. Მაგას ქვია პორტალების გახსნა. Აი მაგალითად ახლა ჩვენ დაკეცილი ვართ. Დაკეცილია ეს დრო, უკვე მეხუთე განზომილებაში ვარ ზოგიერთები, ვინც ცნობიერებაში გადავიდა, ზოგიერთი მესამე განზომილებაში და ამას ვერ აღიქვას და ასეთ ადამიანებს გიჟებს უწოდებს რა, ვინც ახლა აი ასეთ რაღაცას ხსნის. Ჩვენი დრო დაკეცილია, პირველი საუკუნე, მეთორმეტე საუკუნე, მეოცდამეერთე საუკუნე ერთ დროშია მოქცეული. გესმით? აი პირველი საუკუნე ეს დასაბამი. პირველი საუკუნე მეთორმეტე საუკუნე და 21 საუკუნე. Აი აქ ვართ ჩვენ, ხედავ? Ერთ დროში მოექცა. Ეს დასაბამი. Შეიძლება შეუერთდეს კიდევაც ამ დროს. გააჩნია რამდენად გახსნი გონებას. Აქ სხვა დრო, ანუ დრო არის სხვანაირად მომართული. Ეს არ არის ესე ლინეარული რა, რომ აიქიდან დაიწყო, მე გაგრძელდა, ესე წავიდა, მეთორმეტე, 21 საუკუნე, 23 საუკუნე, 25 საუკუნე. Აქ შეიძლება მოექცეს, ესე იგი, პირველი საუკუნეს, მეთორმეტე საუკუნეს, 21 საუკუნეს ერთში. ერთი და იგივე მეორდებოდეს ამ წრეში, გესმით? Მაგალითს მოგიყვანთ რა. პირველ საუკუნეში იყო მაგდალინელი, მეთორმეტე საუკუნეში ის იყო ვიღაც სხვა, 21 საუკუნეში ის იყო ვიღაც სხვა. ეხლა მე მომიყვან მართას მაგალითს, იმიტომ რომ მართას მაგალითზე ვარ აგებული. Პირველ საუკუნეში მაგალითად იყო მართა, მეთორმეტე საუკუნეში იყო თამარი, 21 საუკუნეშიც იყო თამარი. Აი ეს მართა და თამარი გარმონივით შეერთდება ერთმანეთში და ერთი და იგივე პიროვნებას წარმოადგენს. Მაგალითად მეთორმეტე საუკუნეში და 21 საუკუნეში თამარი და თამარი გაშლილი ვაშლივით გვანან ერთმანეთს. გაჭრილი ვაშლივით გვანან ერთმანეთს. აი ეს კაკალი რო გატეხო, ისე გვანან ერთმანეთს. აღმდგარია თამარი. მაგრამ ამას გაცნობიერება სჭირდება. ეხლა გეტყვით მე თქვენ, თუ ამ საუკუნეში ეს არ გაცნობიერება ვერ მოხდება, მაშინ სამყაროს უწევს ისევ დაელოდოს სარკისებურს და აი მაგალითად 21 საუკუნეში ხო ვართ, მეთორმეტე საუკუნე, 21 საუკუნე. ესე იგი 21 საუკუნის სარკისებური იქნება როდის კიდე. ორი ერთი, ერთი ორი, ორი ერთი და ორი ერთი, ერთი ორზე უნდა დაჯდეს. ერთი ორი ას 1921-ში ხო ვართ? საერთოდ მოხდება რო? Ანუ ნახე, რამდენი ხანი მოუწევს სამყაროს ისევ დალოდება, რომ სარკისებურ პორტალში მოხდეს რა. სარკისებური პორტალის მოხვედრა არის ზუსტად ეგ დროები. მეთორმეტე საუკუნიდან 21-ის სარკისებული მეთორმეტი არის. 21 სარკისებული თუ მეთორმეტია, გამოითვალეთ ხალხო, უნდა იყოს მაშინ 1000. მაშინ ახლიდან უნდა დაიწყოს, ახლიდან უნდა დაიწყოს ისევ ათვლა. სადღაცა უნდა განულდეს და ისევ ახლიდან უნდა დაიწყოს ათვლა დროის, რომ ისევ მეთორმეტეში მოექცეს საუკუნე. გესმით? თუ იყო ძველი წელთაღრიცხვით პირველი საუკუნე, მერე მეთორმეტე საუკუნე, მერე 21 საუკუნე, ისევ უნდა განულდეს დრო და მოექცეს მერე ახალი წელთაღრიცხვით მეთორმეტე საუკუნე, ისევ გესმით? ან ისევ პირველი და მეორე საუკუნე უნდა დაერქვას, რომ სარკისებური იყოს. ხო და რა ვიცი, რას ველოდოთ, ანუ რას ველოდოთ ახლა გეტყვით რა. Მე რო ნახე შოთა რუსთაველი.
Pirdapir davizqeb ra laparaks ekha agar minda tkuentan mikip mokipva uk gaiget tkuen gesmit. Me rom nakhi shota rusaveli da visaubre mastan da mis khalktan, kho? Ici ra es momivida ukan impulsi jer ar aris adamin katsopriopa mzat. Anu amaze ro visaubret gasagebe mesmesmis shens gesmis chven gvesmis es, magra katsopriopa jer amistvis ar aris mzat. Da me vekitxebi, mashi rodis ga unda igos mzat. Rodis aris mashi mzat. Rodis ikneba kuboshi ro chavde chavede rom gardavichulebit da kide ro davibadebit mashin. Anu tu ekhla ar daiqo amaze saubari. Схадрос родис гვინდა რომ აღდგომა схадрос гვინდა რომ აღდგომა მოხდეს? Ანუ აღდგომის ფენომენი თუ შენზია დამოკიდებული, ხო? Და აღიარებაზია დამოკიდებული. Машин რატო უნდა ელოდოს? Чумат რატო უნდა იყო? Пири რატო უნდა კონდეს დამოწული? Არ შეიძლება რომ ეხლავე დაიწყო მაგაზე საუბარი? Რატომ გგონია რომ ჯერ ადრია და ხალხი ვერ გაიგებს? Აი მე მაგას ვერ ხვდები რა. Შენ ეცადე რომ ილაპარაკო და თუ ვერ გაიგებს ხალხი ხო გამომშღალდება რომ ვერ გაიგებს და თუ გაიგებს ხო კარგია რომ გაიგებს და აღდგომა იქნება მაგრამ თუ ვერ გაიგებს ვერ გაიგებს და მორჩა რა ერთი ეგრე დამთავრდება რომ ვერ გაიგებს ჰა გიჟად შეგრაცხავენ ბოლო-ბოლო რა მეტი არაფერი არ მოხდება იქ ჯვარს აღარ გაგაკრავენ მაგრამ თუ შენ მაგის გეშინია რომ გიჟად შეგრაცხონ მე არ მეშინია რომ გიჟად შემრაცხონ იცით რატო მე ის უფრო მინდა რომ აღდგომა მოხდეს, ვიდრე ის რისკი რომ გიჟად შემრაცხონ. Შემრაცხონ გიჟად რა, სულ არ მაინტერესებს რომ გიჟად შემრაცხავენ თუ წმინდანად რა მნიშვნელობა აქვს მაგას. Ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს. Თუ ხალხმა ვერ გაიგო, ანუ ჩემთვის მნიშვნელობა აქვს ერთ რამეს რა. Ხალხის ცნობიერება გაიზარდოს. Გესმის და დღემდე საპატრიარქო გინდა, განათლებული ხალხი გინდა, ის ხალხი ვისაც ვიზა აზრზეა მოსული ყველა ამბობს ერთ რამეს. Ჯერ არ არის ხალხი მზად. Ხა არც ხალხო მზად თუ არ ხართ, მიპასუხეთ რა. Აი, თქვენ მიპასუხეთ, ხა არც მზად იმისათვის, რომ აღდგომა დაიწყოს, თუ არ ხართ ჯერ მზად. გააგებინეთ რა ეს ხალხს, ვინც ფიქრობს, რომ არ არის ჯერ ხალხი მზად. Მე ვფიქრობ, რომ ხალხი ძალიან მაგრად მზად არის. ცნობიერი და როცა ვეკითხები, რომ თუ ეხლა ჩვენ არ დავიწყეთ ამაზე საუბარი, ხალხი არასდროს არ იქნება მზად. არასდროს არ ამოვა ყვავილი, მიწიდან თუ შენ თესლი არ ჩადე შიგნი, ხო? თესლი ხო უნდა ჩადო სადღაც. თავისით ყვავილი ან რაღაც ცენარ როგორ ამოვა? Არ ამოვა. ამიტომ ამ თესლის ჩადება რო გეზარება და გეშინია. Და თან იცი რომ უნდა ამოიყვანო ეს ყვავილი, ეს ამ ყვავილმა უნდა გაიზარდოს და გაიხაროს. Aba viselodebi, Kristeselodebi. Kriste movida, ager da ager rogorc dasrulda eg ambavit, qvila egri ar dasrulda jvartsmit da. Meoret mosulis dros Kriste ar daiqebs shens gadarchenas. Meoret mosulis dros shens gamotsdas daiqebs ukve rom aba ratsnobierebamde mikhvedi. Aba ratsnobierebamde khar misuli. Ik Kriste shens ganatlebebs agar daiqebs ra. Ar daiqebs rom aba modi kide ertkhel tsadot კიდევ ერთხელ გავანათლოთ ხალხი, კიდევ ერთხელ დაველოთ, აღარ დაიწყებს ხალხო ეგრე. Მოვა და უკვე იქნება სამსჯავრო. Და ამ სამსჯავროზე შენ რომ ესეთი უცოდინარი წარსდგები, ან შენ რომელიც გონს ხარ მოსული და იძახდი რომ ხალხი არ არის მზად, ხალხი არ არის მზად, რატომ არ მოამზადე ხალხი? არ გევალება შენ როგორც მწყემს რომ ხალხი მოამზადო? Ხომ გევალება რა? Aba mașin ვიღასელოდები რომ ჯერ არ არის მზად. Tu arasწავლე პირველ კლასელს წერა კითხვა, თავისით როგორ ისწავლის წერა კითხვას გამაგებინეთ. Და მასწავლებელმა ხო უნდა ასწავლოს წერა კითხვა, ვინც იცის წერა კითხვა, იმან ხო უნდა ასწავლოს. Aba ქრისტე მოვა და ქრისტე ასწავლის წერა კითხვას. Ვიღასელოდებიან ან საპატრიარქოში ან ეს ხალხი ვინც ასზეა მოსული ვისელოდებიან ვის და რასელოდებიან რა დროსელოდებიან ვედროსელოდებიან ალბათ რა დროს ელოდებიანო ხალხს დაუწყონ სწავლება რაღა დროს არ გაინტერესებთ აი თქვენ როგორ მაინტერესებს თქვენ არ გაინტერესებთ ეს საკითხები
ხო არ არის ისე, რომ მე თავს გავხვევთ ამ საკითხებს. რა შეიძლება თავს გავხვევთ კიდევაც ამ საკითხებს და მართლა არ ხართ მზად რა და აი რა ვიცი, ჩემი სურვილა დაჟინებით მოვითხოვო ხალხო ისწავლეთ. ეხლა მე რო ჩემი პატარა ბიჭს დაუწყო აი ამ პატარა ბიჭს რომელსაც ძინავს რომ ისწავლე ქიმია. Რა გაიგოს ამ პატარა ბავშვმა ქიმიის, ხო? Რა უნდა გავაგებინო? Არ არის მისი გონება ჯერ მზად მართლაც. Მაგრამ მე ვხედავ რომ თქვენ მზად ხართ ხალხო და უკუ რეაქცია მომეცით რა ხართ მზად იმისათვის რომ გაიგოთ რა არის აღდგომა თუ არ ხართ მზად რომ გაიგოთ რა არის აღდგომა და უკუ რეაქცია სიჩუმე თანხმობა კი არ არის ამ შემთხვევაში თუ რეაქცია არ მოდის თქვენგან მე ვიფიქრებ რომ თქვენ მართლა არ ხართ მზად იმიტომ რომ ჩემ შვილს ახლა რაც არ უნდა ვკითხო რომ დედიკო მოდი ახლა ქიმია უნდა გასწავლო ქიმია გინდა რომ ისწავლო აი ესეთი დადგება და ესეთი შემომხედავს ვერ გაიგებს რას ვეუბნები რა ქიმია არის ქიმია იმასაც ვერ მკითხავს რა არის ქიმია და შეიძლება იმ მკითხოს ქიმია რა არის აი დავითმა მკითხა მეხუთე განზომილებაში როდის გადავალდო ზუსტად საათები და წუთები სჭირდება ადამიანს იმიტომ რომ მესამე განზომილებაში აი იმ ის უნდა გაიგოს როგორც ერთმა მითხრა რა რომ აიო ამ ანბანზე რომ ლაპარაკობო და ხანი გადახტები და ხანა გადმოხტებიო რა ერთი მითხარიო სტრუქტურულადო სტრუქტურა არ აქვს მეხუთე განზომილებას მეგობრებო უნდა დაიჭირო იქ არის ყველაფერი ერთად მოთავსებული და იქ იმ ქაოსში შენ თვითონ წარმოქმნა შენი რეალობა უნდა წარმოქმნა გესმით იქ უნდა დაიჭირო შენ ის რეალობები და შენი სურათი უნდა დახატო წარმოქმნა შენით. ესე რომ დაგიდონ დაღეჭილი სურათი და დახატული სურათი, ეგრე არ ხდება მეხუთე განზომილებაში რა. და მეშვიდე განზომილებაში კიდე იქ უკვე შენ კი არ წარმოქმნი სტრუქტურას, შენ თავად ქმნი სამყაროებს. გესმის? აი ამ დაც თუ გინდა ალაპარაკებ და თუ გინდა დააქვავებ, გააქვავებ. აი შენ უკვე მეშვიდე განზომილებაში ამის ცნობიერება გაქვს. მაგრამ მეშვიდე განზომილებას ახლა ნუ მივახდით, ჯერ მეხუთეში გადავიდეთ, მეოთხეს გავლით და მოიცადე მეხუთე ქეთი წერს, მეხუთე განზომილებას გარკვეული წილად ხსნის ეს უძველესი წარწერა მღვიმის შესასვლელის ლოდზე შესრულებული თუ შენი სული ფიქრი გონება წინ გაიჭრება განმსჭვალავს სივრცეს და შენ გაუსწრებს საუკუნეებს ან და პირიქით დაუბრუნდები მის ღრმა საწყისებს შენ არ შეშინდე გიბრძანებ რომ დაძლიო შიში გახსოვდეს მარად ეს გენია ღვთიური ნებით გამოვლენილი აა საინტერესოა ქეთი მღვიმის შესასვლელ ლოდზე. Რომელი მღვიმის? პირველად კითხულობ. აუცილებლად და თან როგორ ამბობს ქეთი. ხო, ქეთი, იცი რა ქეთი? შენ იყავი ჩვენთან ტურში წამოსული და მაშინ გაგიცანი მე შენ და ძალიან საინტერესოთაც გაგიცანი, ანუ შენი მხელა ინფორმაციები ქონდა დაგროვილი რომ აი მე ხო საუბრობ და შენ ჩემზე მეც საუბრობ გესმის ანუ შენ ჩემზე მეტი ინფორმაციები გაქვს დაგროვილი მე ვისურვებდი რომ შენც დაგეწყო ლაიფების ჩაწერა რომ რაღაცნაირად აი გავიდეს რა ინფორმაციები რა ვიღაცეები რომლებიც აჯდებიან და არ უნდა დაი ამ ძალაუფლების დაკარგვა გასაგებია მე ვხდები რომ მათ არ უნდათ და არ უნდათ არ შეუძლიათ ძალაუფლების დაკარგვა მათ რომ ჩვენ გვასწავლონ ის როგორ არის კატა და ლომიო ხეზია ძრომას რო არასწავლეს აი ეგრე არის რა რომ არ უნდათ რომ გვასწავლონ მაგრამ ჩვენი სისხლი ისეთია რომ თავისთავად გვაწვდის უკვე ინფორმაციებს და დროც მოითხოვს ხო და მე ვფიქრობ რომ ყველა ადამიანი რომელიც აი ასეთი ცნობიერებაშია როგორშიც ახლა სულ ცოტა მე ხო და იმაზე უფრო მაღალ ცნობიერებებში დაიწყონ საუბარი უსასყიდლოდ რა უსასყიდლოდ დაიწყეთ ხალხო საუბარი არ შეიძლება
Marto mi rato minda rom usasqidlot vilaparako. Tkven gonia rom, tkven goniat rom me is ara kuia. Mi ar momixteboda ekhla magalitad shemosavali, magram magaze kho ar aris ekhla shemosavalze kho ar davapuzelt chvens dros. Khalk kho shirdeba informatsiebi, kho? Chemtvis is upro mishnolovania rom ert doneze viqot. Ერთნაირად მაგრად ვაზროვნებდით, ანუ მაღალ დონეზე ვაზროვნებდით და ვიღაცას არ უჭირდეს ჩემი გაგება, როცა მე რაღაცას ვიტყვი, ხო? ანუ ყოველას ესმოდეს, მე ჩემი სურვილი ეგ არის, რომ ყოველას ესმოდეს და თუ მე შენ ფული გამოგართვი ამ ცოდნაში, რანაირი მასწავლებელი ვარ, მითხარით რა? მაშინ მე არა ვარ მასწავლებელი, შენ თუ ფულს გართმევ ცოდნაში. Me ძალიან დაბალ დონეზე ვარ, იცოდეთ რა, მე ამ დროს, როცა თქვენ ფულს გამოგართ, ქრისტეს დონეს ვერ, ანუ ქრისტეს დონეს ვერ მიმიღწევია მე თუ თქვენ ფული გამოგართვით სწავლებაში რა. ხვდებით? ჩემი მიზანი არის რომ და დიდი სურვილია რომ ქრისტეს დონეს მივაღწიოთ ხალხო და მე რო ვამბობ ხოლმე რომ ფული აღარ უნდა იყოს საერთოდ ქრისტეს საზოგადოებაში, ჩვენ რა ქრისტიანები გქვია რომ ფულზე ვართ ისევ გადასული, ხო? ქრისტიანები ჩვენ არ გქვია ჩვენ, არა. მერე ვიღაცა იტყვის რომ კეისარს კეისრისაო და ღმერთს ღმერთის მიეცითო, ეგ არა აქვს ქრისტეს ნათქვამი ქრისტიანებზე. ქრისტემ ეს ხალხ ეს წინადადება თქვა იმ ხალხისთვის, ვინც ქრისტეს ცნობიერებას ვერ უერთდებოდა. თორე ქრისტე რა კეისარზე დაიწყებდა საუბარს და რა ფულზე, რომ შესაწირი მიეცით კეისარს. ქრისტიანი ქრისტეს ამას კითხავდა, რომ აი როგორ მოიქცეთ, როცა შესაწირი კი არა და ფულია გადასახდელი, როგორ მოიქცეთ მაგ დროს. აი ქრისტიანი ქრისტეს ესეთ კითხვას არ დაუსმევდა რა, ვინც დაუსვა აი კითხვა, ისე გასცა პასუხი ქრისტემ. Caesar's cases მიეცითო. Da. Ai ძალიან იოლად გასცა პასუხი ჩემი აზრით. Იმისთვის რომ დაეწყო ახლა ეს რომ საერთოდ ფული საჭირო არ არის და ადამიანო მოდი მომისმინე და წამომყევი. გამომყევი და ნახავ რა ხდება საერთოდ სამყაროში. ის ადამიანი ვერ გაიგებდა. ვერ გაიგებდა ქრისტესას. ეგ კი არა თავის მომოწაფებმა ვერ გაიგეს და ფულით რომ მიდის ადამიანი და როი კითხება ქრისტეს რომ აი ამაზე რა ვქნათო? რა უნდა გასცეს ახლა ქრისტემ პასუხი კეისარს კეისრის მიეცით და ღმერთს ღმერთისო, ხო? ან სხვა რა უნდა გაეცა პასუხი მითხარით რა? იმას ხوار გეტყო და შვილო მოდი ჩემთან, გაიგე ქრისტიანობა რა არის, ფული არ არსებობს აქ საერთოდ, აღარ არსებობს. Როცა ქრისტე ამბობს რომ აკლემსაც კი გაუადვილდება ნემსის ყუნჩი გაძრომა ვიდრე მდიდარს სასუფეველში შესვლაო და დღეს ეკლესია ამბობს რომ ბიძინა ივანიშვილი არის ღვთიური კაცი ღმერთთან ახლოს არის მაშინ მე ვიტყვი რომ ქრისტეს არ იცნობენ რა სხვა რა უნდა ვთქვა ახლა აი ქრისტეს არ იცნობენ და ხო არ მოკლავ ეგეთ ადამიანებს რა მეგობრებო, თქვენ დამიწერეთ რა. მეცა ქეთი კალანდაძე ქეთიმ დაძე. ისე კი ეს მაგალითია, როგორ არ უნდა იყოს შობელი დედობა უდიდესი პასუხისგებლობა უდიდეს სიყვარულთან ერთად. ხო, ნუ დედობა ძალიან რთულია. ახლა წარმომიდგენია, რომ თქვენ გონიათ მე დედაჩემზე უკეთესი ვარ, ანუ არა უკეთესი ვარ, მაგრამ მაქვს ხოლმე ეგეთი გამოხტომებიც, რომ მე მაგალითად ძალიან განვიცი ხოლმე, რომ
აი მე რომ მენახა ჩემი თავი, ან მე რომ დედა ჩემის ადგილზე ყოფილიყავი, ხო? Და ჩემი შვილი მენახა მაგ მდგომარეობაში, მე ალბათ საერთოდ წავიდოდი სახლიდან. Მე ვერ გაუძლებდი ეგეთ რაღაცას და წავიდოდი. Ის კი არა, წევლას კი არა, ვერც იმას ვიზავდი რა, ვერც გაუძლებდი ეგეთ რამეს. Сад შემიძლია მაგდენ. Ეს ინფორმაციები, რაც ახლა ინტერნეტის საშუალებით მესმის, ადრე ასე არ იყო, ასე არ საუბრობდნენ. ეტყობა მოვიდეთ, რომ დაფარული გამჟღავნდეს. Ხო, არა, მედია. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი, რომ ესია და ბევრმა დაიწყო საუბარი რა. Დროა უკვე, დრო. Ბევრი ტყუილიც არის, ძალიან ბევრი ტყუილიც არის, ძალიან ბევრი შემცდარიც არის. Რა ვიცი, ახლა როგორ გითხრათ რა, იმათ თავი გონიათ რომ მართლები არიან, მე ვხედავ რომ ტყუილია და შემცდრები არიან, მაგრამ რა იცით, იქნება მე ვარ შემცდარი და ისინი მართლები არიან, ეგ არავინ არ იცის ღმერთის გარდა. Თუმცა ინტუიცია სწორედ მან დარის, მან გვაფრთხილებს ქრისტე რომ ყველა ყველას მოატყუებს და ყველა თავის გულს უნდა მიენდოს და ინტუიციას რა. Მე ამით დავამთავრებ ახლა დღევანდელ ლაივს, მეგობრებო. ქალბატონებო და ბატონებო და ამინ ამენით იესო ქრისტე. Nino Lomidze, droa da imaze metia gamoghvizebuli vidre goniat. Amin, amin, amin. Tkbili dzili qvelas, matloba tamta. Kristen bevri tsru tsinasarmetqoli iknebao, ki imedia, amitom qvelam unda gadaakontrolos qvelas natkvami chemits aseve. Da qvelas kotsnit gemshidobebit gisurat tkbil dzils saqvarlo adamianebo. Gavogzaunat ertmanets siqvarulebi.